ადგილი უჭირავს პრიმო საქართველოს სადაზღვევო ბაზარზე და რითგან სხვადება ის სხვა სადაზღვევო პროდუქტებისგან? პრიმო არის პირველი პრემიუმ კლასის დაზღვევა ქართულ ბაზარზე და ჩვენი კონცეფცია ეფუძნება არა მხოლოდ მაღალი ხარისხის მომსახურებას, არამედ უკვე ინდივიდუალურ მიდგომებს. ჩვენთვის დაზღვევა არ არის მხოლოდ ფინანსური დაცვა, ეს არის მომსახურების კულტურა, ნდობა, სერვისის ის ხარისხი, რომელიც რეალურად ამარტივებს ჩვენი მომხმარებლების ცხოვრებას. რა როლს ასრულებს პერსონალური მენეჯერის სერვისი და როგორია მომსახურების პროცესი სადაზღვევო შემთხვევების დროს? რაც შეეხება სადაზღვევო შემთხვევის მართვის პროცესს, აქაც პრიმო მენეჯერი მნიშვნელოვნად არის ჩართული. მომხმარებლისგან ფაქტობრივად საკმარისია მხოლოდ ერთი ზარი და დანარჩენ პროცესს უკვე უზრუნველყოფს პერსონალური მენეჯერი, რომელიც საკმაოდ ესე აკურატულად, დროში გაწერილად, მომხმარებლის საჭიროებებზე, მოთხოვნებზე მორგებულად წარუძღვება ამ პროცესს და ეს არის დამეთანხმებით ძალიან დიდი კომფორტი, რომ მომხმარებელს არ იდებული აქვს ამდენი ბიუროკრატია და მის ნაცვლად მას აკეთებს უკვე მისი პერსონალური მენეჯერი. ესეც არის უკვე დამატებითი ღირებულება და ის დეტალი, რაც პრიმოს გამორჩეულს ხდის. ჩვენ ახლა პრიმოს პრემიალურ სივრცეში ვიმყოფებით, რომელიც ახლახანს გაიხსნა. რამ განაპირობა ამ სივრცის შექმნა? პრემიუმ სივრცე პრიმო კონცეფციის ბუნებრივი გაგრძელებაა. როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ სერვისი ინდივიდუალურია, გარემოც უნდა შეესაბამებოდეს მას, ხომ? მართალია, პრიმოს მომსახურება ზოგადად დისტანციურ რეჟიმში მიმდინარეობს, მაგრამ არსებობს საჭიროებები, ან თავად მომხმარებელს ურჩევნია მოვიდეს და პირადად შეხვდეს თავის მენეჯერს, გაეცნოს, გაუზიაროს თავის საჭიროებები, განიხილოს სხვადასხვა დაზღვევის პროდუქტები, პირობები, ადგილზე მიიღოს ეს მომსახურება, განაახლოს პოლისი და ასე შემდეგ, მოკლედ. ამისთვის შეიქმნა ის სივრცე, რომელიც მაქსიმალურად კლიენტის კომფორტზე არის მორგებული. რა მიმართულებით გეგმავს პრიმო სერვისების განვითარებას და რა ინოვაციებს უნდა ველოდოთ უახლოეს მომავალში? ჩვენ მუდმივად ვუსმენთ ჩვენს მომხმარებელს, ვაკვირდებით ცვლილებებს და ვცდილობთ შევთავაზოთ სიახლეები ისე, რომ არ დავკარგოთ ჩვენი მთავარი ღირებულება, ინდივიდუალიზმი, სიმარტივე და ადამიანზე ზრუნვა. შეიძლება ფორმა იცვლება, მიდგომები, ტექნოლოგიები, არხები, მაგრამ პრიმოს იდეა რჩება უცვლელი, რომ ვაკეთოთ დაზღვევა ისეთი, როგორიც თანამედროვე მომხმარებელს სჭირდება.